თუ ქართული ოცნება თავისი პოლიტიკური ხედვით მიიჩნევს, რომ შეიძლება ნინე კაკაბაძე ადამიანებს დაუჭიროს მხარი, რაც ნიშნავს პირდაპირ მართლმადიდებლობის და პატრიარქის საზიანო საქმის კეთებას, მე ასეთ შემთხვევაში დავტოვებ უმრავლესობასაც, ქართულ ოცნებასაც და ყველა პარტიულ თუ პოლიტიკურ თანამდებობას, რომელიც მიკავია. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილემ საპარლამენტო უმრავლესობა დატოვა. მიზეზი მართველი გუნდის მიერ საზოგადოებრივი მაუწყებლის საბჭოს წევრად ნინია კაკაბაძის კანდიდატურის მხარდაჭერა გახდა. გედევან ფოფხაძის შეფასებით, ის რელიგიის შეურაცხმყოფელს ხმას არ მისცემდა. უმრავლესობის აწ უკვე ყოფილი წევრი აცხადებს, რომ კაკაბაძის დანიშნვის შემთხვევაში მზადა ყველა პარტიული თანამდებობა დატოვოს. მე ნამდვილად არ მინდა იმ გადაწყვეტილების თანამონაწილე ვიყო, რომელთაც პატრიარქის მაგინებელი და მართლმადიდებელი ეკლესიის მაგინებელი ადამიანი ხდება საზოგადოებრივი ბორდის წევრი. ჩემთვის ეს პრინციპულად არის მიუღებელი. მე მიმეჩნია, ეს არის პირდაპირ წახალისება საზოგადოების იმ რეაქციული ჯგუფების და რეაქციული წარმომადგენლების, რომლებიც თავისი ცხოვრების წესად და თავისი ცხოვრებაში დამკვიდრების წესად სხვა ადამიანების რელიგიური, მორალური თუ ზნეობრივი ღირებულების გინებით არიან დაკავებული. ამიტომ ასეთი გადაწყვეტილებისაგან მე მაქსიმალურად ვაპირებ გავემიჯნო ყველას, მათ შორის იმ ადამიანებსაც, რომლებმაც ქართული ოცნების შემადგენლობიდან ამ გადაწყვეტილებას ხარი დაუჭირეს. ფოფხაძის გადაწყვეტილებას ნაჩქარევი და შეცდომა უწოდა ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარემ. მამუკა მდინარაძის თქმით, ნინია კაკაბაძის მხარდაჭერის ერთადერთი არგუმენტი ის არის, რომ ოპოზიციას თავისი კვოტის რეალიზების საშუალება მისცემოდა. ქართულ ოცნებაში დარწმუნებულები არიან, რომ გედევან ფოფხაძის პოზიციას სხვა დეპუტატები არ გაიზიარებენ და მის მსგავსად პარტიას არ დატოვებენ. ჩვენი თანაგუნდელის ეს გადაწყვეტილება არის ნაჩქარევი, შეცდომა და არასწორი. გადაწყვეტილება იქნა შემდეგნაირად მიღებული: მეორე კანდიდატს, რომელიც წარმოადგენდა სახალხო დანაშაულმა, ჰქონდა საერთო მხარდაჭერა, გუნდში ამას შეთანხმებას მივაღწიეთ, ხოლო ნინია კაკაბაძის მხარდაჭერის, გუნდის ნაწილის მიერ მხარდაჭერის ერთადერთი არგუმენტი იყო, რომ ოპოზიციას მიცემოდა თავისი კვოტის რეალიზების საშუალება. მე პირადად მხარი მისთვის არ დამიჭერია, მაგრამ უმრავლესობის ნაწილმა გადაწყვიტა, რომ ეს საშუალება არ წაერთმიათ უმცირესობისათვის და მხოლოდ ამ არგუმენტის გამო უმრავლესობის დატოვება მიმართია შეცდომა. რადგან ეს არის კვოტა უმცირესობის და რადგან მათი პასუხისმგებლობა არის მაინც ვის წარმოადგენენ ამ კონკრეტულ პოზიციაზე, აქედან გამომდინარე მე პირადად მივიღე გადაწყვეტილება, რომ დამეჭირა მხარი ამ ქალბატონის კანდიდატურისთვის. თორემ კიდევ ერთხელ ამბობ, ჩემი მხარის დაჭერა არ იყო განპირობებული იმით და დღესაც მჯერა, რომ ეს ქალბატონი არ იქნება მიუკერძოებელი. პარლამენტის მიერ საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდის წევრად ნინია კაკაბაძის არჩევას ფეისბუქის საკუთარ გვერდზე პარლამენტის ვიცესპიკერი გამოეხმაურა. ირმა ინაშვილი გედევან ფოფხაძის პოზიციას იზიარებს. პატრიოტთა ალიანსის გენერალური მდივანი წერს, რომ ადამიანი, რომელიც წლების განმავლობაში პატრიარქის ლანძღვაგინებით იყო დაკავებული, საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრი არ უნდა გამხდარიყო. პატრიოტთა ალიანსის კიდევ ერთი წევრი ადამ არშანიაკი გედევან ფოფხაძეს საკუთარ ფრაქციაში შეპატიჟება. თავიდან ბოლომდე ვიზიარებ გედი ფოფხაძის პოზიციას. საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი არ და ვერ უნდა გახდეს ადამიანი, რომელიც წლების მანძილზე დაკავებული იყო და დღესაც დაკავებულია პატრიარქის ლანძღვაგინებით. ჩვენი რწმენის ტრადიციების მიზანმიმართული დაკნინებით. ნინო ლომჯარიას არჩევის შემდეგ ესაა კიდევ ერთი სამარცხვინო გადაწყვეტილება, რომელიც დღეს მიიღო საქართველოს პარლამენტმა და რომელსაც მხარი დაუჭირა ქართული ოცნების დეპუტატთა ნაწილმა. საჯარო უნდა გახდეს და უკვე გახდა ქართული ოცნების იმ დეპუტატთა ვინაობა, რომლებმაც ქალბატონ კაკაბაძეს გამოუცხადეს მხარდაჭერა. საზოგადოება ხალხი უნდა იცნობდეს ამ დეპუტატებს, რომლებმაც ბოკერიას მიერ ლობირებულ კანდიდატურას ხმა მისცეს. საქართველოს პარლამენტში უნდა დასრულდეს ქართული ოცნების, ეგრეთ წოდებული ხუთკაციანი დაჯგუფების პარადი, რომელიც ბოკერიას დირექტივების უშუალო შემსრულებელია და უკვე საფრთხეს უქმნის ქართულ სახელმწიფოებრიობას. მივესალმები ბატონ გედევანის გადაწყვეტილებას, თუმცა გამიკვირდა სიმართლე გითხრათ. Ну, გედევან ფოფხაძე გამორჩეული ადამიანია უმრავლესობაში, მე ეს ყოველთვის ვიცოდი და კიდევ ერთხელ ეს დამტკიცდა დღეს. და მე ვიმედოვნებ, რომ ბატონი გედევანი განიხილავს სერიოზულად ჩვენს ფრაქციაში შემოსვლის საკითხს. მე მგონი ჩვენ ბევრ საკითხში ერთად ვფიქრობ და აზროვნება ერთი გვაქვს ჩვენ.
Ниния Какабадзе боло друа мартмадидебели эклесиис ланцгоит гамоирчева. Уцминдесис мисамартит журналистис мосазребеби телесивцеса да социалур кселши сазогадуэбис гагизианебис мизези ара эртхал гамхтара. Дев эртхал асаве натлат гамочунда ром сакартвелос патриархи да сапатриарко русецэ морчилеба да мис инструкциас астролепс сакартвелош. Сакартвелос мартмадидебелури эклесия укан исев ам эртморцмуне боротебис империис мклавебши мигваканебс. Айвици расшет ам пактис гаанализеба, радган ар вар дартмунебули ром сакартвелос мосахлеобас ар айс эртморцмуне империя, арамед ганвитарэбули демократиули самгаро сурс. Парламентма сазогадуэбреви мауцхаблис бордис цэвреба Ниния Какабадзе да Изабелла Осипова айрчия. Ниния Какабадзес парламентис 55-ма цэврма мхардачэра гамоуцхада, 12-ма ки хма мис цинаагмдег мисса. Гедеван Попхадзе адамианис уплебата дацвис тавчдомарис муадгиле да картули оцнебис полица апчос цэврия. Танамдебобидан цасвис шемтховаши Попхадзе парламентчи савараудо дамоукидебели статусит ганагрзобс мушаобас. Саинтересуа рогор ганвитардеба процессеби картул оцнебис Небашида, Шеуэрт Табиентуара, Копилитана Гунделис, Гадацуэт Илебас, Умравлесобис, Хвацеврабиц.